მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ PMG-ნიკა და დღეს წარმოგიდგენთ უკვე ახალ ვიდეოს, სადაც დავდეთ 30 რანკი ედგარი. ანუ, ჩემი კაი, ამ კვირაში რა ხდება არ ვიცი ხალხო. ჯერ დავდეთ პაიპერი, უკვე მორტიზი და უკვე ედგარიც დავუმატეთ ზევიდან. ანუ, არ ვიცი ხალხო რა ხდება, არ ვიცი მართლა. მაგრამ ძალიან ბევრი 30 რანკები მოდის. ვისაც დახმარება გინდათ 30 რანკზე დამიწერეთ კომენტარებში და ასევე თუ სტრიმის გაშვებაც გინდათ. აი აგერ არის ტიპი, ვინც დამეხმარა, ჩემი მეგობარია და ამასთან ერთად დავდე 30 რანკი. აი მისი არხი და გამოიწერეთ მისი არხიც აუცილებლად. ახლა გადავიდეთ უკვე ედგარის მატჩებზე. გადავიდეთ უკვე ედგარის მატჩებზე. მოკლედ ასე იწყება ჩვენი ერთ-ერთი მატჩი. ჩვენი კომბო თავიდან იყო ის იყო თავიდან კომბო ედგარი, ეს დრაკო და ჩვენიანი იყო დაინამაიკი. შემდეგ გადავცვალეთ კომბო ქროუ, დრაკო და ედგარზე. მოკლედ მე გავიპარებოდი მარჯვენა მხრიდან და ანუ სეიფს მაქსიმალურ დემეჯს ვუკეთებდი. როგორც ხედავთ, მარტო მე ვარ წასული და 67%-ამდე ჩამოვიყვანე. ახლა ჩავიდეთ დაბლა და აქ როგორც ხედავთ, ჩვენიანი დრაკო, ანუ კარგად ვერ უმკლავდებოდა ამას. ბარლისთან დავეხმარე, იმიტომ რომ მეც მიჭირს ხოლმე. ახლა აქ წავედი და ბროკი მოვკალი. ჩემიანი დამეხმარა მოკლედ და აგერ ეს დათვიც მოვაშორე, იმიტომ რომ მოკლედ მერე წავაგებთ ხოლმე. მიახლოებით ტოლად ვიყავით, მაგრამ წავედი შეტევაში და როგორც ხედავთ, იმათ ჰაიპერჩარჯიანი დათვი ყავთ უკვე და მიდიან. აქ მე და ჩემიანმა დრაკომ დავიწყოთ უკვე ამათი ცემა და მოკლედ იქ დაცვაში არავინაა, ეს არის ბარლიც იქ არის და მოკლედ აქ ბოლო წამზე ახვდი და დავაკელი და მოკლედ გადავშით და მოვიგეთ. მოკლედ გადავინაცვლეთ შემდეგ მატჩზე და ეს იყო ერთ-ერთი ბოლო მატჩი და აი ახლა როგორც ხედავთ, ძალიან კარგი ისყავთ თიმი, ასე რომ ვთქვათ. აქ ცოტა გამიბაგა. ბერი, კოლეტი და მიკო. რაც ძალიან კარგი კომბოა. არ ვიცი რატომ მიგავს ხალხო, მაგრამ დაიგიდეთ. აქ მიკოს ადვილად მოვიშორებ, თუ არა არ მომიშორებია ძმა. მე მგონი აქ მოვკვდები როგორც მე მახსოვს, კი. მაგრამ მაინც ბევრი დავაკელით. დაცვაში აქ ბერი არის, როგორც დაცვაში არის ჩვენიანი ქროუ და უტევს ბერი. აქ ახლა კოლეტი გავანადგურე ძალიან ადვილად, ბერისთანაც გადავედი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დემეჯი აკეთებდა და აქაც მივაკალი სანამ ჰაერში შევიდოდა. აქ ახლა ძალიან დაპანიკებული ვიყავი, იმიტომ რომ 30 რანკი და ძალიან მინდოდა რომ დამედო. კოლეტმა გადამაგდო, მაგრამ ძალიან ბევრი დავაკელი და ბოლოს ჩვენიანმა მაინც და მაინც, ვერა. ახლა რაღაც მოხდება, როგორც ვიცი, კი. ჰაიპერჩარჯით წავალთ ახლა, მივდივარ ასე რომ ვთქვათ და ჩვენიანმა მაინც ვერ დააკლო. აქ ავხტები და ამას გავანადგურებ და ესეც გავანადგურეთ სეიფი. ასე დაიდო ჩვენი 30 რანკი და მოკლედ ძალიან გახარებული ვარ ხალხო. არ ვიცი ამ კვირაში რა ხდება, ძალიან ბევრ 30 რანკებს ვდებთ და იმედია რომ კიდევ უფრო ბევრიც წამოვა. რატომაც არა, ნუ 30 რანკი რაც უფრო ბევრი მექნება, მით უფრო კარგია, მაგრამ საერთოდ გახარებული ვარ რომ ეს 30 რანკი დავდე. მოკლედ დღევანდელი ვიდეო ისე არ მინდა რომ დავასრულო, რომ აი ეს ლეჯენდარი არ გავხსნა. ახლა მისია მაქვს რომ კიდევ სამი ხელი მოვიგო და ამ სამ ხელს როგორც მოვიგებ ხალხო, პირდაპირ დაგიბრუნდებით და გავხსნით ლეგენდარს. ნუ კი ეს 30 რანკიან ედგარზეა, მაგრამ ბარემ ლეჯენდარიც გავხსნათ.